საერთოდ ხდება ასე, რომ როდესაც სუფრაზე ვარ, ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის, ყველა ქართველისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ღვინის ხარისხი. მე ბევრჯერ მithქვამს ჩემი მეგობრებისთვის, რომ ღვინის პირველივე ყლუპიდან შემიძლია ვთქვა, ვაგრძელებ ღვინის მასს თუ არა. ამიტომაც პირველივე, რაც მახსენდება ქალაქ ზუგდიდში, ეს არის ღვინის შესყიდვისას, ეს არის ღვინის სამეფო საქართველო, რომელიც საუკეთესო ხარისხის კახურ ტრადიციებზე დამზადებულ ღვინოს ყიდის. შოთა ხუბულავას 18, ეს არის მისამართი ღვინის სამეფო საქართველოსი, სადაც თქვენ შეგეძლიათ ნახოთ თქვენივე თვალით, დაათვალიერეთ და შეიძინოთ კახური ევროპული ხარისხის ღვინოები და აგრეთვე საფერავი. მოდით თქვენივე თვალით დაათვალიერეთ, გაჩვენებთ თუ როგორი ხარისხის, რა დეტალებში არის აგრეთვე მისი შენობა და აგრეთვე დანადგარები თუ როგორ იფილტრება ღვინო ღვინის სამეფოს შენობაში. ეს კიდევ ღვინის სამეფოს მთავარი შენობის შესასვლელი, ნახეთ თუ რა დეტალებში არის და როგორ ლამაზად არის გაწყობილი მთელი აგურით შენობა, აქვე ულამაზესი ვენახიც აქვეა, ჭა, როგორც ხედავთ, რა დეტალებში და უმაგრესად არის გაკეთებული ყველაფერი. ჩვენი თვალით დავათვალიეროთ თუ რა პროდუქციას თავაზობს და რა სახეობის ღვინოები აქვს ამ ეტაპზე გასაყიდად ღვინის სამეფოს. აგერ ნახავთ, შესასვლელშივე ეგრევე ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ ბარი, აგრეთვე უკვე დამზადებული, გამზადებული ღვინის სახეობები. აქ არის კახური და ევროპული ხარისხის ღვინოები, აგრეთვე საფერავი. მოკლედ ლიტრაჟობას რაც შეეხება, შეგიძლიათ იყიდოთ 20 ლიტრიანით, აგრეთვე 5 ლიტრიანი და 3 ლიტრიანი ბოცებით არის შესაძლებელი ღვინოების ყიდვა. აგრეთვე წარმოდგენილი არის სტენდი, სადაც არის გამოფენილი ბოთლის ღვინოები, ეს არის ხვანჭკარა, მეღვინეობა გრანელის მიერ გამოშვებული, უსახელაური, ტვიში, ქისი და მუკუზანი. მოკლედ კიდევ ერთხელ დავუბრუნდეთ ეხლა უკვე ჩვენს 5 ლიტრიანსა და 3 ლიტრიანების სახეობებს. ეს არის კახური, როგორც ხედავთ, კახური ტრადიციული და ეს კიდევ ევროპული ხარისხის ღვინო. და რაც შეეხება ყველასათვის სასიამოვნო, აგრეთვე ეს არის უკვე საფერავის სახეობა 5 ლიტრიანი და 3 ლიტრიანი. ეს ყველაფერი შეგიძლიათ შეიძინოთ ღვინის სამეფო შოთა ხუბულავას 18-ში.